დაუბრუნდით ეთერში შავი ზღვის თასი კვლავ დედოფლის წყაროშია. რამდენიმე დღის წინ ბათუმში დასრულდა საერთაშორისო ტურნირი კიკბოქსინგში. შეჯიბრი ტრადიციულია და ყოველ წელს უფრო მეტად წარმომადგენლობითი ხდება. მასში რამდენიმე ქვეყნის სპორტსმენები მონაწილეობდნენ. შეჯიბრის ორგანიზატორი იყო აჭარის კიკბოქსინგის ფედერაცია და საქართველოს ტაილანდური კრივის და კიკბოქსინგის ფედერაცია. ჩვენი რეპორტაჟი. მოხალი მიდი მაურ ჩა კალცო უკავ ავიღეთ გუნდური პირველი ადგილი, ესე იგი ყავს 11 ჩემპიონი, 4 მეორე და 1 მესამე საპრიზო ადგილი. რითაც ამ მონაცემებით გავიდ პირველ ადგილზე. მეორე ადგილზე გავიდა აჭარის გუნდი, მესამეზე გავიდა რუსთავის გუნდი. მონაწილეობდნენ ამ ტურნირზე, ჩემპიონატზე სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლები, მათ შორის ირანის, თურქეთის, სომხეთის, აზერბაიჯანის და საქართველოს ყველა რეგიონის წარმომადგენლები. ჩატარდა საკმაოდ დაძაბული ორთაბრძოლები. სამი დღის განმავლობაში მიმდინარეობდა შეჯიბრი. თავი გამოიჩინა ჩვენმა სპორტსმენების ნაკრებმა გუნდმა, მათ შორის პირველმა ნომრებმა, საქართველოს ნაკრების წევრებმა და ესეთი წარმომადგენლობითი ბრძოლები ვაჩვენეთ. დედოფლისწყაროს გუნდში ასევე ვარჯიშობენ ჩვენი რაიონის სასაზღვრო პოლიციის წარმომადგენლები, მათაც მოიპოვეს ჩემპიონის ტიტული და ასახელეს როგორც რაიონი, ასევე სამსახური, ჩვენი სასაზღვრო პოლიციის სამსახური. მე კმაყოფილი ვარ ჩვენი შედეგებით, ვინაიდან ბავშვებმა ყველაფერი შეძლეს, ესე იგი მაქსიმალური გააკეთეს, რაც შეიძლებოდა ამ შეჯიბრზე ეჩვენებინათ. მოიპოვეს ჩავი ზღვის თასი, ვარჯიშობ დედოფლის წყაროში 6 წელია, კლუბ ჩემპიონში. ასევე მსახურობ სასაზღვრო პოლიციაში მეოთხე სამართველოში. რაც შეჯიბრში ეხება, საუკეთესო ბრძოლები ჩატარდა, კარგი სპორტსმენები მონაწილეობდნენ. ეს ბრძოლა საერთაშორისო ტურნირი იყო, მონაწილეობდა 6 ქვეყანა. და ღირსეული გამარჯვება მოიპოვეთ, გუნდური თასი წამოიღეთ, რაც თავარია. და რა ვიცი, ვაგრძელებს კიდევ. მე მომიწია პროფესიონალურ ორთაბრძოლაში გასვლა და შემხვდა აზერბაიჯანელ მებრძოლს. საკმაოდ გამოცდილი იყო და ბრძოლა მაინც ჩემს ანუ უპირატესობა ჩემი იყო, რადგან რაღაც მომენტებში ვარჯობერა ბევრი გაუტარეს უთა დარტყმები და წარმატებით და ძირითად დროში დავასრულე ბრძოლა და მოვიგერა. შეჯიბრიდან ჩამოსვლის შემდეგ საზღვრო პოლიციის უფროსმა გენერალმა ზურაბ გამეზარდაშვილმა მიგვიღო და დაგვაჯილდოვა ფულადი პრიზით, ერთჯერადი პრემია დაგვირიცხა 1500 ლარის ოდენობით. ის დიდი მადლობელი ვარ და ეს იყო ჩემთვის დიდი სტიმული. ოქტომბრის თვეში ევროპის ჩემპიონატი იქნება, სადაც მივიღებთ მონაწილეობას და იქაც ანალოგიურად იმედები გვაქვს, რომ დავრდებით გამარჯვებულები. პირველ ნომრებში მონაწილეობას მიიღებენ ევროპის ჩემპიონატზე, რომელიც გამართება ესპანეთში, ქალაქ ბილბაოში. რომ გვიყურებთ და ენდობით ობიექტივს.